საქართველოს ცვლილებები პრეზიდენტის ადმინისტრაციაში საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია ვანო მაჭავარიანისა და ლაშა აბაშიძის გათავისუფლების შესახებ განკარგულებები გამოაქვეყნა. მირიან გორგოძე განაგრძობს თემას. მირიან, გისმენთ. Ამ განკარგულებების მიხედვით ირკვევა, რომ თანამდებობები დატოვეს პრეზიდენტის მრჩეველმა საგარეო ურთიერთობებში ჭარიანმა და ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა ლაშა აბაშიძემ. გავრცელებული ინფორმაციით, თანამდებობები დატოვეს ასევე ლაშა აბაშიძის ორმა მოადგილემ და ლოჯისტიკის სამსახურის ხელმძღვანელმა, თუმცა ამ დროისთვის ჯერჯერობით უცნობია ამ ადამიანების ვინაობა. საკითხთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ მცირე კომენტარი გააკეთა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა, რომელმაც გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის პოსტზე თამარ სანიკიძის კანდიდატურა განიხილებოდა, არ დაადასტურა. არა, მე ამაზე არ უნდა გავაკეთო მე გონი კომენტარი. იმაჩნია, რომ მოგვიანებით გააკეთებით თვითონ. საუბარი იმაზე, რომ შეიძლება თამარ სანიკიძე დაინიშნოს. არა, არასწორი ინფორმაციები გაქვთ. ჩვენ ამ დროისთვის ვიმყოფებით პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე. აღსანიშნავია, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით ამ დროისთვის ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებს. შევეცადეთ, რომ გავსაუბრებოდით ადმინისტრაციის თანამშრომლებს, თუმცა ოფიციალურად საუბარი მათ ჩვენთან არ ისურვეს და განაცხადეს, რომ მათთვის უცნობია ადმინისტრაციის საკადრო ცვლილებების მიზეზი და ეს მცირე კომენტარები თქვენ ახლა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ. დაგითხრა ტელევიზორში გამოაცხადეს ეგ ეს. ვიცით და უკვე ეს გამოცხადდა ამ ინფორმაციის შესახებ. და მიზეზი ხო ვიცით? გავრცელებული ინფორმაციით, საკადრო გადაადგილებები პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეიძლება გარკვეულწილად უკავშირდებოდეს ქვეყნის ყოფილ პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს. როგორც ცნობილია, ბიძინა ივანიშვილმა ცოტა ხნის წინ სატელევიზიო გადაცემაში სტუმრობისას საჯაროდ დააფიქსირა საკუთარი კრიტიკული მოსაზრებები ვანო მაჭავარიანთან დაკავშირებით, თუმცა მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჯერჯერობით ეს ინფორმაცია დაუდასტურებელია. მადლობა, მირიან.